ძალიან კარგი და ამჯერად უკვე ჩვენი ტურის ბოლო დუეტი მინდა მოვიწიოს სცენაზე. შეხვდით თუ შეიძლება აპლოდისმენტებით. აი ასე, ეს უკვე მომწონს. ანა გოგალაძე და ანა დოიაშვილი. ჩემი უსაყვარლესი ანა დოიაშვილი, ასევე გამარჯვებული, ანა ბანას გამარჯვებული, ყველას გახსოვთ. ჩვენი ანა. ორი ანა ფაქტიურად. როგორ ხარ? კარგად, კარგად. მიხარია რომ დაგვიბრუნდი. მაშასე ეს ორი ანა, არაჩვეულებრივი ორი ანა შეგვისრულებს სიმღერას სახელწოდებით ჩემო მხარეო, კომპოზიტორი ინოლა გურგულია. შეხვდით თუ შეიძლება. აქ შორი ბავშვობა დიოდა მშვიდა, აქ დედა ნათელი ნანათი მზრდიდა, და მუდამ სათუთად მიყვარდა მე ვაზი თები და ეს ხელი მზე დაიღო გოგალაძე და არა დოიაშვილი. ძალიან მაგარია. 10, 10 და 10. I feel good. გაია. ერთი ბუაკლია და ანა ბანა გამოვიდა მოკლედ. ხო, ზუსტად, ზუსტად, ზუსტად. ძალიან მომეწონა, რაც მინდა აღნიშნო, ესე იგი, სიმღერას ქონდა დაუშვათ პირველი ნაწილი უფრო ესე იგი არა პროფესიონალური ტერმინით რო თქვა, უფრო ხმადაბლა სამღერი და მეორე იყო კრეშენდოები. ეს მეორე იყო უფრო ხმადაბლა. რამე იოლი თუ შეიძლება. ხო, ესე კრეშენდო არის როდესაც ნელა კულმინაციური. სევით ადის. ესე იგი უბრალოდ გითხრათ არის ესე ის არის რომელიც ნელ-ნელა უმატებს ხმას, იცით ხო, რასაც ნიშნავს, ხო? იციან, ბალთ კრეშენდო, რენაცარი. კრიტიკა მივიღე, რომ ძალიან პროფესიონალური ლაპარაკობთ. ხო და, მოკლედ, კრეშენდოშიც შენარჩუნებული იყო სიმღერის ის ხასიათი, არ იკარგებოდა, ესე იგი, კონტრასტი არ იყო, რომ ხმამაღლა იმღერე და ის ხასიათი დაიკარგა მაგალითად, გესმის, ხმამაღლა სიმღერაში. ეს ამ შემთხვევაში კონკურსანტს მეუბნები და კარგი იყო ამით ის სითფო სირბილი ამ სიმღერის კრეშენდოში აბსოლუტურად გადმოდიოდა, რა ძალიან მომეწონა. მოგეთ მომეწონა. ეხა ჩემ პატარა დოის რა უთხრა. ჩემ უსაყვარლეს ადამიანს ფანტასტიკური დუეტი იყო და ძალიან კმაყოფილი ვარ გიმოცავდა. დიდი მადლობა, მადლობთ.
მე ხაი არაჩვეულებრივი რამ შევნიშნეთ, არ შემიძლია რომ არ ვთქვა, რა მიყვარს ამ პროექტში და რა მომწონს. ნახე ხელები როგორ უჭირავთ, როგორ უყვართ ბავშვებს ერთმანეთი ამ პროექტში და როგორ არ არიან ერთმანეთის კონკურენტები. და ზოგადად მინდა აღნიშნო იმაზე, რომ ძალიან დასაფასებელი ამ პროექტში სისადავე, რაც იგრძნობა. ყველა პატარას ნამღერში, მათ ჩაცმულობაში, მათ გარეგნობაში და რა თქმა უნდა ანაბანას ამისათვის დიდი მადლობა. რაც შეგეხება შენ, ჩემო კარგო ანა. მე ძალიან მომწონხარ. ძალიან ხაზგასმით აღნიშნავ იმას, რომ ეს ჟანრი ვფიქრობ მე რომ არის შენი, განსაკუთრებულად გიხდება. ძალიან რთული სიმღერაა, ეს არ არის ნამდვილად ადვილი სამღერის სიმღერა, განსაკუთრებული მოპყრობა ჭირდება თითოეულ ბგერას. დიდი მადლობა პროექტს, რომ ქალბატონი ინოლას სიმღერები ასე მრავლად არის წარმოდგენილი და ასე გააგრძელე, შესანიშნავი ხარ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. აი ქალბატონი დარბაზში სუ ტირის და აპლოდისმენტები გავეწყებათ ხოლმე ქალბატონო აბა. ტირილი თან აპლოდისმენტები სინქრონში. ძალიან კარგი. ხო. მე დავწერე აქ. ბავშვის ბებია იქნება ალბათ. ძალიან კარგი. ხო, მე დავწერე აქ, იმიტომ რომ ჟიურის წევრები რო ლაპარაკობენ ხოლმე, მე ან იმ ყველაფერს იმას ამბობენ, რაც მე უნდა ვთქვა და მე ვეღარაფერს ვეღარ ვამბობ. ხო გიყარე, არა. ან ისე ლაპარაკობენ, რომ მე უკვე მავიწყდება, მე რა უნდა. ვიცხებ შენით, მორჩა, შენ ხარ ხოლმე პირველი. მე რა მომეწონა, ძალიან მომეწონა ფრაზირება, ძალიან მომეწონა როგორ უსმენ და ეს ორი ადამიანი ერთმანეთს. ძალიან მომეწონა, ძალიან არტისტულები იყვნენ, ძალიან მომეწონა როგორ უსმენდნენ ბენდს და რაც მთავარია მარტო ხმით კი არ მღეროდნენ, გულით მღეროდნენ. აი ეს იყო ყველაზე მთავარი. ასე რომ მაგითომ დავწერე 10-იან. დიდი მადლობა. ეს დათო მიცის ხოლმე თქვა, ეს არის სწავლებაო, შინაგანი კულტურაა რაღაცა, ხო დათო? ესე იცი ხოლმე თქვა და მართლა ეს არის, ეს ალბათ რაღაცა ის ჯილდოა, რომელიც უფლიდან აქვს ამ ადამიანს. აუცილებლად მინდა აღვნიშნო, ბენდი კიდევ ერთხელ და ნუ პატას ფანტასტიკური აკომპანიმენტი. ძალიან დიდი მადლობა ლომებს, დიდი მადლობა პატას, ყველას, ნოდარს, რა თქმა უნდა, გიორგის და დათოს. ძალიან დიდი მადლობა.